გამარჯობათ მეგობრებო, დღეს თქვენ ნახავთ ჩემი სახლის მეორე ეპიზოდს, სადაც მე და ჩემი მეგობარი ვცდილობთ, რომ ავყაროთ ეს დანგრეული იატაკი და მოვამზადოთ ადგილი უკვე ცემენტის დასასხმელად. უამრავი ადამიანი მეუბნება, რომ სახლი არ ექვემდებარება რესტავრაციას. თუმცაღა მაქსიმალურად ვეცდები მოვაწყო სივრცე, სადაც ვიცხოვრებ ბედნიერად. თავდაპირველად ნივთები, რომელიც სამზარეულოში გვქონდა, გავიტანე მეორე ოთახში, რომ იატაკი მოვემზადებინა უკვე ასაყრელად. შემდეგ ორმა ჯანიანმა ქალმა გადავწყვეტეთ მარტო აგვეძრო ჩემი დაჭეტებული იატაკი. ანუ უკაცრავად სახლზე დგახართ და უკაცრავად მეგობარო. ვაიმე ღმერთო. ეგ ჩემი დაგებულია, ლანა გეფიცები, იმედ მაგრა დავაგე. თავის დროზე. ხო, მაგარი დაგებულია მართლა. ანუ თვითონ ფრჩხილები არის აუცილებელი. ანუ აი, უნდა მოდო, უნდა მოზდო რა. ანუ ჩვენ ვიწყებთ რემონტს ფრჩხილებით. კი. ეს არის აუცილებელი, თვითონ სპეციფიკა უნდა იცოდე ადამიანმა. უკაცრავად, თქვენი პროფესიის შესახებ რო გვითხრათ? ანუ მე ახლა შეთავსებით გააჩნია რა, ვის როგორ სჭირდება. მაგრამ ისე ზოგადად ჟესტია. აი ეს სად ანედებ? კი, მაგრამ რა არის ჯლოყვი? თავის ადგილას რატო არ ხვდება? კაი, არ მოვიდეს ვინ. კაი, არ მოვიდეს ვინ. მე მაგარი მშიშარა ვარ. მოვიდეს ლუბოის, რომ დავიჭერ. სხვათა შორის იცი როგორ მეშინია, ანუ მართლა არ ვიცი. რის გეშინია? არა, არა, რას ვამბობ? ეხლა რასაც ვაკეთებ. ხო. აი მართლა არაფრისგან ვიწყებ და აი მაგრად მეშინია. აი როგორ გაცნო მაგ იცი რომ აი მომისმენია. აი მე ხო მექნება ერთი ლუკა. ანუ ხო არასდროს არ მეცხოვრია ისე მარტო რომ ყველაფერი შენიც უნდა აიღო, შენ ხელში ის გადასახადები იქნება და ჩვენ მერე მაკდონალდსებით აქ რო გულავ. და ანუ აქ უნდა გავხსნა გზა რომ კურიერი კარგად კი ბატონო, აუცილებლად. ანუ ვხუმრობ ტრენერო თუ უყურებ ამ ვიდეოს. მეშინია არ ვიცი სად დავდგე. თან ჩემი იმის ფეხსაცმელებით რო ვარ მოსული თეთრი სავარჯიშო ფეხსაცმელებით რო ვარ მოსული ისე სარემონტო სამუშაოებისთვის. ჩემი შეყოფილები. მოიცა, კაი, მოიცა, გაიცადე. გაიცადე, მიდი გაიცადე აბა მიდი. კაი, всё, ეს ამოღებულია. მოიცა, დაი, მოიცა. ეს ხო უნდა ამოიღო, როგორ ამოიღო? გაიცა, გაიცადე. გაიცადე. აუ მაგას ადრე რო რაიმე თუ აწეპებდი, იცი? ძალით ხო? მეთქი მიდი! რა ვიცოდი აქეთ. მეთქი მიდი 5 6 7. ნელა დაერთ გაფიცებ. ახლა ერთი ბავშვის ვალდი მინდა. ისედაც ვერ ამოვედი შენი ვალდიდან და ახლა. ბევრი ხარ ლანა. ვაიმე. ქალი არ უნდა გაამწარო. ტყუილიდან არ უნდა გადაიყვანო თუ არა? ცოცხი მომაშორე. ცოცხი არა, ლაფატკა მომაწოდე, ჩემი საქმე დავინახე. აუ, მოიცა, მოიცა, მოიცა. ნელა, ნელა. ხელი შემყვა. всё. всё, ეგ არის, всё. გამოსული აქ საქმე, მიდი. всё. აქედან. მიიცა. იქედან. მიიცა. ხელი არ. всё. შენ გენაცვალე, ლანუკა დაეგო. შენ იქიდან მე აქედან. აა, ხო. ეს ლუსმები მაშინებს. ხო, ეს დავტოვოთ ვინმე თუ გაგაბრაზებს, დავაჭერთ. მე რა გიხმი რა. კამაზი გოგო. კამაზი, რამაზი გენაცვალე. ნათელა. ხო. ქალებმა ეხლა დატრიალდით. ეხლა ლანა, მიდი აბა, მიდი. მიდი, მიდი. ვაიმე. აი მე ეს არ უნდა გადამწყდარიყო უკაცრავად. ზარალი ამენაზღაურეთ. ხომ გითხარით დაზიანების გარეშე თქო. აი ეს ლანა ეხლა რო გატეხე, მე ეს უნდა დამეგო უკან, ეხლა რა გავაკეთო? უი, მართლა ხორები რომ ამიზ. არა ქალო. ქალო, ეს ამის აყრა მინდა, ამის მოშორება და. დედას უტირებთ, აი ორ წუთში აღარ. ლანა გიჟი ხარ, გეუნები გიჟი. მეც ეს სპეციფიკურად უნდა ამოვიღო. მეცა კაი, მე აბა თქვი რა ბგერა? აა მიდი ნათანა, მიდი შემოგევლე ჯიგარში. აი ნახე, ხედავ? ქალი რო ხარ და რო იცი, სულ სხვა არის, ყოჩაღ მე არ კინო. ნელა? არა გვიჭირს ახლა მოსკოვს დე ვეკითხებოდი აქანა. არ იცი შეხედე. გავიტან. შეკვეთებს კი მივიღებთ, მაგრამ ბევიჯეცი თუ გაჭდებით, რა ვიცი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა სხვა სპეციფიკ. ქალი ხარ მეტი გჭირდება. ამას კიდე. არ იჭმევა, პურის მეტი რა გაქვს მადანა. მადანა. მაინც ამას ეთათუნება რა. ესე ხეს არ რა იყო ჩვილებო, რა ხამები ვითიქცევთ, არ გინახიათ. აი მე რაღაცა მიხარი აგე ჩემთვის და. ბიგი ბიგი. გამოდი, გამოდი, გამოდი. მეცა ამას ეს დავამაგრე. მოხვათ? 1 საათი აი იმას უნდა ეფეროთ. იმიტომ რომ სხვანაირად ბიგი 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 ბიგი. არ შეიძლება სხვანაირად. ესა გადი ეხა, უყვირე. არ ესმის. არ ესმის ქართული ოცნება ესავით არის. რა შევერე? გადი შენ ნაციონალ. აი ის აბა ის რა ქვია იმას? იმას რა ქვია? ანუ მეგობრებო, ასე იმიტომ გამოვიყურები, რომ ვარჯიშიდან მოვედი მერამე აქ. რომ რაც ხარ 1-2 საათი მაინც. რამასაც გამოვიყურები და რა მეტი რა გინდა? ცოტა იმას რა უფლია. ქვია? აი ესა მოდი აქ გოგო! აი მე რაღაცა ამას მარტო ვერ გავიტან მგონი. მოიცა წამოგეღებინებ, მოიცა. ეხ შენ დაიკავე ეს. და შენ გაიტან? ხო, გავიტან. არ გვინდა ორივემ გავიტანოთ და ასე დავაყველებ. ამას სადან? სანამ დავაყენე კამერა, მეგობრებო. ანუ სანამ კამერა დავაყენე, გაიტანე. მე ესე გამოგზადეს, ქალი ზედმეტად არ უნდა შეაწუხო. დავასრულეთ დღევანდელი დღეც, რა თქმა უნდა, მთლიანი იატაკის აღება ვერ მოვახერხეთ, მაგრამ აუცილებლად გავაგრძელებთ სამუშაოებს და თქვენც ჩვენთან ერთად ნახავთ თუ როგორი ახალი სიცოცხლე ექნება ამ სახლს. თუ მოგწონთ ჩემი კონტენტი და ჩემი ვიდეოები, აუცილებლად გამომიწერეთ, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგი ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთ.